წიგნი რა ქვია ძალიან დიდი მწერლის მექსიკელი მწერლის კარლოს ფუენტესის მართლაც ალბათ ერთ-ერთი გამორჩეული გაბრაზებულ ახალგაზრდა მწერალს ეძახდა. ხო, უდიდესი მწერლის, იმ მწერლის ნაირი კი არ არის ნენერო შემდეგ კვირას წარადგენს. რო გადამი მწერალი რობოტის. ხო, რაღაც პროგრამა რო წერს მის რომანებს და არა თვითონ. ეს მე მოვიტოვებ შემდეგი კვირისას. ბაშო ხელოვნურმა ინტელექტმა დაწერა ძალიან საინტერესო სტატია, ძალიან გული ამიტიკატორი იქნება. რობოტს. რა დაწერა? რობოტმა დაწერა უკვე წერა. რობოტმა დაწერა და თუ არ ვწდები, საკმაოდ კარგი ეს. გარდიანს თუ დიდ რომელიღაც დიდ გამოცემასაც თუ შემდეგ ქართული თარგმანიც არსებობს, თუ არ ვწდები ეთში. რობოტმა. ყველაფერი კარგია. ანუ ჟურნალისტებს შეუძლიათ ინერვიულონ. აი მხატვრული ტექსტების წერაზე რო გადავა მე ჩვენც ვინერვიულოთ ჯერ არ მე ჯერ არ მე ვთვითონ იყავით მაგამ ბავშვი კი ბატონო ახლა კიდე რობოტი გაგვაკლდა აფე და წელს საბა აიღო რაღაც რობოტებით რო გაიხსნება საბა რობოტებით კომპანიის ხელოსნურმა ინტელექტმა რობოტები შემდეგ ჩანჩი როგ პასუხობს გამარჯობა თქვენ ის შემიძლია გემსახუროთ მომავალი წლების სის საფორმო პარტია როგო რობოტებს არ ადგენს სიაში ეს დიდი განსხვავება არა აქვს პრინციპში ილაკის დამჭერ ზოგიერთი მასერმა ჯობოს. კი ბატონო, კარგად მაინც ახილაკი მაინც არ აერება. არო, არო, თუ დრო წავი და მაშინ შემდეგ ისიც გადავიდა ბუენტეზე საუბარს, რამდენი წუთი დაგვრჩა? 6 ნახევარი. 6 ნახევარი. კი ბატონო, მაშინ მოდი პირველი ნახევარი წუთი, ესე იგი, კი არა და ეს პერიოდი შევეცდები რომ კარლოს ფუენტესის, ესე იგი, ამ მართლა შესაძლებელი რომანის შესახებ ვისაუბრო, ბევრ საკითხულიც გაქვთ. ეს არის არტემიო კრუსის სიკვდილი, დიდი მექსიკელი მწერლის, როგორც მე დასაწყისში ვახსენე. აი ახლა ჩვენ შემოგვწერის კარლოს ფუენტესი ტელეეკრანიდან. რას უყურებთ? რამდენიმე წელია წლის წინ გარდაიცვალა ფუენტესი. ფუენტესი მოგეხსენებათ, რომ განეკუთვნება აი ამ ლათინურ ამერიკული პროზის ბუმის ერთ-ერთი რომანის წარმომადგენელია. კორტასართან, ლოსასთან, მარკესთან და სხვებთან და სხვებთან ერთად, ალბათ მექსიკური ლიტერატურის ყველაზე თვალსაჩინო წარმომადგენელია. და არტემიო კრუსის სიკვდილიც არის ალბათ მისი მთავარი რომანი, თავისი სიუჟეტით, სტრუქტურით უაღრესად საინტერესო ეს უფრო ექსპერიმენტალური და ორიგინალური სტრუქტურა აქვს თვითონ ამ რომანს. ძალიან ძალიან ბევრი რაღაცის თქმა შეიძლება ფუენტესის შესახებ, რომ თვითონ ეს ავტორები მოგესენებათ, რომ უნიკალური ბიოგრაფიის კონენი არის. ძალიან ტრაგიკული ბიოგრაფია ჰქონდა თვითონ, მაგრამ ამავდროულად ძალიან საინტერესო პოლიტიკური თვალსაზრისით. ხო, ამ სრულიად და ფუენტესის ну, в принципе, Пуэнтесис წარმატება და აღიარება, როგორც დიდი მწერლისა იწება არტემიო კრუსის სიკვდილით. ხო, უნდა ვახსენო თარგმნელი, ეს გახლავთ ბოდიზ გიხთით ლამარა თურმანიძის თარგმანია და პალიტრას გამოცემულია. ეს სერიაში კიდევ 59 წიგნი, რომელიც შეიძლება იყოს სამცოცხალი ხარ, მე-9 წიგნი არის ამბობს. მე-9 წიგნი არის, ესე იგი მე-9 სიცოცხლის დროს შეიძლება ამის საკითხვა. თვითონ არტემიო კრუსი ის ვარდები უკრუსი არის ადამიანი, რომელიც სწორედ ძალიან საინტერესო ელემენტია, კუთხეა თხრობის, იმიტომ რომ შე შემთხვევაში ჩვენ ისტორიას უყურებთ ერთგვარი ევროპაცენტრული პოზიციით. რაც ისტორია, ეს არის დასავლეთის ისტორია, ხომ? ევროპის ისტორია და თქვა აზიის მეტნაკლებად. და ეს არის მე-20 საუკუნის დასაწყისის ამბები, მექსიკური რევოლუციის ამბები, ძირითად შემთხვევაში, რომელიც ასევე გარდა იმისა, რომ ევრაზიულ ნაწილში 1917 წელს იყო თქვა ბოლშევიკური რევოლუცია, მექსიკური რევოლუციის კულმინაციაც სწორედ ამ წლებს, ასე თქვა, მოუწევს 1917 წელს იყო 20-წლიანი დიქტატორი 19 საუკუნიდან დაწყებული 30 წლის განმავლობაში მექსიკას მართავდა პორფირიო დიასი, ძალიან ორიგინალური ტიპაჟი, ძალიან საინტერესო, რომელიც შემდეგ ჩამოაგდეს ერთგვარმა ლიბერალებმა, შემდეგ ლიბერალებსა და ასე ვთქვათ უბრალო ხალხს, ანუ გლეხებს შორის ეგრეთ წოდებული ომი დაიწყო, ანუ კონტრრევოლუციის საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდი, და ფუენტესი ამ პერიოდს უტრიალებს. ანუ ეს პერიოდი არის საწყისი არტემიო კრუსის მოგონებებისა. არტემიო კრუსი რატო არის ძალიან საინტერესო სტრუქტურა? საინტერესო სტრუქტურა არის იმის გამო, რომ ჯერ ერთი ასეთი ამბავი, არტემიო კრუსი კვდება, ამიტომაც ქვია რომანს სიკვდილი, და არტემიო კრუსი იხსენებს, ანუ ბოლო დღეებია, შეიძლება იყოს
იმიტომ რომ ბოლო საათებია მისი სიცოცხლის და ის რეფლექსირებს თავის ცხოვრებას. ანუ ის ბოლოდან მიუყვება თითქოს და დასაწყის. ამ შემთხვევაში არ გამოვა რომ მე განყიდე დასასრული, იმიტომ რომ ეს არის კონცეპტუალური დასასრული, ანუ პრინციპში ციგნი მთავრდება დაბადებით, ანუ იწყება სიკვდილის წინა აგონიით, თუმცა ეს არის ცნობიერება ჩართული აგონია, რომელიც ამ რეფლექსის და გარკვეული ფრაგმენტაციის ფორმით სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ეპიზოდს უბრუნდება. ძალიან საინტერესო, ერთგვარად შეიძლება ითქვას, რომ პრუსტისეული ფორმა რა კუთხით. ხშირად ვახსენებ ხოლმე პრუს რატომ? იმიტომ რომ მისი მოგონებები არ არის დაკავშირებული გარკვეულ ლინეალურობასთან, ანუ თანმიმდევრულობასთან. ყველაფერი ხდება ახლა. ხო პრუსტის კონცეფცია რა არის? ანუ წარსული არ არსებობს, წარსულიც კი შეიძლება იყოს როგორც ჩვენი ყოფის, ჩვენი ეგზისტენციის ამწამის ნაწილი. აი არტემიო კრუსის ცხოვრება, ეს არის ამწამს, მართალია ის კვდება, ეს ბოლო წუთებია, მაგრამ ყველაფერი ახლა ხდება. ახლა ხდება მისი ძალიან ტრაგიკული, სწორედ ის იყო რევოლუციონერი. ის ებრძოდა, ასე ვთქვათ, სახელმწიფო ჯარებს, ხო, ფედერალისტებს. დიდი ძალიან შემზარავი, უაგრესად ლირიკული და ძალიან ტრაგიკული ისტორია მისი სიყვარულის, ამიტომ მას შეყვარებულს მოუკლავენ აი ეს სახელმწიფო ჯარისკაცები. შემდეგ არტემიო კრუსი ხდება მეწარმე. მთლიანად ანუ ეს ენერგია რაღაცნაირად ეს ჯარისკაცის მიამბოხის ენერგია სუბლიმირდება ხო, რაღაც უნარში, რომ მან იშოვოს დიდი ფული, დაიმკვიდროს თავი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხომ? და რაც ძალიან საინტერესოა, უნდა მოვასწრო. რა არის ამ ნამდვილად ყურადღება მის აქცევი და რატო არის უნიკალური და რატო არის გენიოსი ფუენტესი. არტემიო კრუსი რომანი არის გახლეჩილი, შეიძლება ასე თქვა, სამ გრამატიკულ ფორმად. ეს არის ის, ეს არის მე და ეს არის შენ. სამივე ეს არის არტემიო კრუსი. ის უკავშირდება წარსულს, მე, როდესაც ადამიანი ლაპარაკობს პირველ პირში, მე არის აწმყო, როდესაც არტემიო კრუსი კვდება და შენ ეს არის მომავალი, ანუ ის რაღაცნაირი მაღალი მე, რომელიც პრინციპში აი ახლა უნდა დაიბადოს სიკვდილის პირობებში. რაღაცნაირად ჩვენ გვაქვს შეიძლება ძალიან შორეული ასოციაცია გაგვიჟდეს ტოლსტოის შედევრთან, ივან ილიჩის სიკვდილთან, როდესაც თუკი ფიზიკური ცხოვრება სრულდება, რაღა არის, ანუ თუკი სული არ არსებობს, მაშინ რაღა არის ადამიანი, ხო? Ну, აი რასაკვირველი დრო წამომეცალა. დრო წამომეცალა. მე ნებართვას დავიტოვებ, რომ აი მწერალთან ერთად, რომელსაც ნენი ახსენებს, ვისაუბრო კიდევ ამ შესაძლებლობაზე.